ჩვენ ვართ ერთნი და ჩვენ ერთმანეთს აუცილებლად დავიბრუნებთ. დღევანდელი დღე უნდა იქცეს შერიგების დღედ და თითოეულმა ჩვენგანმა ამისთვის ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. განაცხადა საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპულ გმირთა პატივგებისას მხარის რწმუნებულმა ზვიად შალამბერიძემ. დავიბადე და გავიზარდე ქალაქ სოხუმში და ჩემთვის დღევანდელი დღე ორმაგად მტკივნეულია, თუმცა ჩვენი ევროპული მომავალი წარმოუდგენელია აფხაზეთის და აფხაზების გარეშე. ჩვენ ვართ ერთნი და ჩვენ ერთმანეთს აუცილებლად დავიბრუნებთ და სწორედ დღევანდელი დღე უნდა იქცეს შერიგების დღედ და თითოეულმა ჩვენთაგანმა ამისთვის ყველაფერი უნდა გავაკეთოთ. დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი უმძიმესი დღე თანამედროვე ისტორიაში ჩვენი ქვეყნის. დღეს არის სოხუმის დაცემის და ეროვნული გმირის ჟიულ შარტავას დაღუპვის დღე, თუმცა ალბათ ეს არის ის დღე, რომელიც იწყება, საიდანაც იწყება ჩვენი ერთიანობა, იმისათვის რომ ჩვენ აფხაზ და ოსტრებთან ერთად ერთიან საქართველოში ვიცხოვროთ, მხოლოდ მშვიდობიანი გზით, რა თქმა უნდა, და ევროპული საქართველოს მომავალი მხოლოდ არის ერთიანი, თავისუფალი და დამოუკიდებელი საქართველო. ჩვენს 27 სექტემბერი არის ძალიან მძიმე თარიღი საქართველოს უახლესი ისტორიისთვის, აფხაზეთის დაცემის დღე და ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია რუსეთის ფედერაციის მხრიდან. სამწუხაროდ ეს პროცესი დღესაც გრძელდება და რუსეთის ფედერაცია ახორციელებს არნახულ აგრესიას ევროპის შუაგულში. ჩვენ რა თქმა უნდა გვჭირდება კონსოლიდირება, ერთმანეთის თანადგომა და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რათა ჩვენი ქვეყანა იყოს მთლიანი, ძლიერი და გაერთიანებული. დარწმუნებული ვარ, ეს დღე აუცილებლად დადგება და მსოფლიო ცივილიზაციასთან ერთად რუსეთის წინააღმდეგ განხორციელებული ქმედებებით, მათ შორის იმ დაწესებული სანქციებით აუცილებლად იქნება მიღწეული შედეგი და ჩვენი ქვეყნანა იქნება თავისუფალი, გაერთიანებული, ისევე როგორც ჩვენი მეგობარი უკრაინის სახელმწიფო. მხარის რწმუნებულთან ერთად მემორიალი გვირგვინით შეამკეს და გმირების ხსოვნას პატივი მიაგეს ქუთაისის ხელისუფლების წარმომადგენლებმაც. სასულიერო პირებმა აფხაზეთის ომში დაღუპულთა სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს.